Tokiom საქართველოს დღეებს უმასპინძლად 15 და 16 ივნის ფესტივალი კულტურის სამინისტროს ინიციატივით და ორგანიზებით ასევე საგარეო საქმეთა სამინისტროს მხარდაჭერით ჩატარდა. ქრონიკა ამჯერად საქართველოსა და ქართულ კულტურაზე შეყვარებულ ფესტივალის მონაწილე იაპონელებს გაგაცნობთ. ჩორენა კოპალიაშვილის რეპორტაჟი. Იმისთვის რომ იმოგზაურო მომავალში უნდა ესტუმრო ტოკიოს. Ქალაქი, რომლის აღქმა და სიტყვებით აღწერა შეუძლებელია, თავისი მრავალრიცხოვანი უბნებითა თუ წარმოუდგენლად რთული დაგეგმარებით. Იმისთვის, რომ იგრძნო უკრა თანამედროვე მეგაპოლისის ტოკიოს ენერგია, აუცილებლად უნდა მოხვდე მსოფლიოში ყველაზე ცნობილ გზაჯვარედინზე შიბუია. Ტოკიოს ცხოვრების რიტმი ორი დღით საქართველოს დღეებმა მოიცვა. იოიოგის პარკში ათასობით ადამიანი მოაჯადოვა ქართულმა კულტურამ. Მისი მრავალხმიანობით, ცეკვით, თეატრალური სანახაობებით, გასტრონომიით, სპორტითა და ხელოვნების სხვადასხვა სფეროს გაცნობით. იაპონელები საქართველოზე და ქართულ კულტურაზე განსაკუთრებულად შეყვარებული მასპინძლები აღმოჩნდნენ. Მელიტა ლომაძე დღემდე აგრძელებს იაპონური ანსამბლის საფირონების ხელმძღვანელისთვის ქართული ცეკვის შესწავლას. YouTube-ზე ნანახი აჭარული იაპონელი საფირასთვის ანსამბლის შექმნის იდეა დიქცა. ქართული ცეკვის შესასწავლად მსურველთა დიდი არმია ანსამბლს ფესტივალმაც შესძინა. საფირა მოვიდა ჩვენ სტუდიაში 2019 წელს. და სადა უბრალოდ ცეკვის შესწავლა, ჯერ აიღო ერთი გაკვეთილი, შემდეგ მოეწონა აიღო რამოდენიმე და გავაგრძელეთ, ესე ვთქვათ, 4 წელი ვართ ონლაინ რეჟიმში. ძალიან უყვართ, ძალიან აფასებენ და ძალიან შრომელები არიან. რის შედეგადაც ნახეთ დღევანდელი კონცერტი. მე მგვია თაიგა, მე მიგვარდა კარტმერ და მე ვეცავლო კავკასიური ცეკვა, კარტულ ცეკვა. საქართველოს გავმარჯოს. ქართულ ცეკვაში მხიბლავს მრავალფეროვნება, მაგალითად ყაზბეგური, ილოური და სამაია სრულიად განსხვავებულია და სხვადასხვა ილეთების შესრულებას ითხოვს. ხასიათით შესაფერისი უნდა გქონდეს. როგორც ვიცი, ყველა ცეკვა ისტორიას და საქართველოს სხვადასხვა კუთხეს განასახიერებს, ამიტომ ვოცნებობ თქვენს სამშობლოში მოგზაურობაზე. საქართველოზე შეყვარებულმა იაპონელმა მწერალმა, კინომცოდნემ და მხატვარმა ტაკეჰიდე ჰარადამ თავისი შემოქმედებით წლებია მრავალ მილიონიან იაპონიას ფიროსმანი გააცნო და შეაყვარა. მას შემდეგ, რაც 46 წლის წინ პირველად ნახა გიორგი შენგელაიას ფიროსმანი, საქართველოსაც ესტუმრა და მხატვარს რამდენიმე წიგნი უძღვნა. წლებია ქართული კინოკლასიკის გასაცნობად ფესტივალებსაც მართავს და ასე აცნობს ქართულ კულტურას იაპონელებს. თქვენი ქვეყანა და ფიროსმანი ჩემთვის ნამდვილი აღმოჩენა იყო. მე წლებია ქართულ კინოს ვაცნობ იაპონელებს, მაგრამ წელს ყველაზე მასშტაბური ფესტივალი გვექნება, რაც ძალიან მახარებს. ძველი ფილმები თქვენს ქვეყანაზე ძალიან ბევრს უყვება მაყურებელს. საქართველოს დღეები იაპონელებისთვის ქართული ანბანის გაცნობისა და აღმოჩენის კერადაც იქცა. უმეტესად ინტერესდებიან ანუ ალფავეტის და ასოების განსაკუთრებულობით. როგორ გაიგეს, რომ ქართული არც ინგლისურს არ გავს, არც რუსულს არ გავს და განსაკუთრებული ცალკე ალფავეტი აქვს, მაგის მერე ანუ მაგის სწავლითაც დაინტერესდნენ და ასე ანუ წინასწარვისაც არ ქონდა დაჯავშნილი, ისეთი ხალხის გამრავლებით შემოდიან და ცდილობენ, რომ ქართული ისწავლონ. პირველი ყველაზე მასშტაბური საქართველოს დღეები ტოკიოში ორი ქვეყნის უკეთ გასაცნობად და აღმოსაჩენად დამაკავშირებელ ხიდად იქცა მომავალში.